6 საგანმანათლებლო პროგრამას საერთაშორისო აკრედიტაცია მიენიჭა. სამართლისა და ბიზნესის ადმინისტრირების საბაკალავრო და სამაგისტრო და ასევე საექთნო საქმის ინგლისურენოვან საბაკალავრო პროგრამას. აღსანიშნავია, რომ სამართლის პროგრამისთვის პირველი საერთაშორისო აკრედიტაციაა. როგორც უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული სააგენტოს ხელმძღვანელმა უნივერსიტეტში გამართულ პრეზენტაციაზე აღნიშნა, ევროპული აკრედიტაცია სწორ სტრატეგიულ პრიორიტეტებზე მიანიშნებს და უმნიშვნელოვანესი აღიარებაა ქართული განათლების სისტემისა და მისი მომავალი წარმატებული განვითარებისთვის. უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის საერთაშორისო სააგენტოს მიერ აკრედიტაცია მიენიჭა 6 საგანმანათლებლო პროგრამას. აღსანიშნავია, რომ საქართველოს სინამდვილეში პირველად არის, რომ სამართლის მიმართულების საგანმანათლებლო პროგრამებს მიენიჭათ საერთაშორისო აკრედიტაცია. დეფიციტი არსებობს დღეს შრომის ბაზარზე ექთემთან მიმართებით. საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის მიხედვით ერთ ექიმზე დაახლოებით უნდა მოდიოდეს 3-დან 5 ექთნამდე, მანში როდესაც ეს თანაფარდობა ჩვენთან სამწუხაროდ არ არის დაცული. შესაბამისად ვფიქრობ, რომ საექთნო პროგრამის საერთაშორისო აკრედიტაცია კიდევ უფრო მეტ ინტერესს გააჩენს. ბავშვებისთვის ეს არის აუცილებლად გაცვლით პროგრამებში მონაწილეობა, იმიტომ რომ ეს დიპლომი უკვე იქნება აღიარებული საერთაშორისო დონეზე, შესაბამისად მათ მეტი შანსი ექნებათ იმისი, რომ გააგრძელონ სწავლა ევროპის უნივერსიტეტებში, სამაგისტრო საფეხურზე, სადოქტორო საფეხურზე.